ჯერ გაზაფხულია, თუმცა ბაკურიანში ზამთრის სეზონისთვის მზადება უკვე მიმდინარეობს. სამუშაო არეალი სამთო კურორტზე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა, მუნიციპალური განვითარების ფონდისა და მთის კურორტების ხელმძღვანელებმა დაათვალიერეს ცენტრალური ბილიკის მოწყობა, ქუჩების და ტროტუარების მიტარების საბაგირომდე მისასვლელი გზის რეაბილიტაცია და საპარკინგო სივრცეების მშენებლობა. ეს იმ პროექტების არასრული ჩამონათვალია, რაც ბაკურიანში ზამთრის სეზონის დადგომამდე უნდა მოესწროს. ჩამოვედით როგორც მთის კურორტების განვითარების კომპანიასთან და მუნიციპალური განვითარების ფონდთან ერთად, იმისთვის რომ დავგეგმოთ სამუშაოები, რომელიც უკვე ზაფხულის სეზონამდე დავიწყოთ, იმისთვის რომ მოვემზადოთ ზამთრის სეზონისთვის. ასევე რაც ვნახეთ, არის პრობლემური წყლის პროექტი, რომელიც დაიწყო, მაგრამ კონტრაქტორმა მიატოვა სამუშაოები, ამიტომ გვქონდა საუბარი წყლის კომპანიის ხელმძღვანელთან, იმისთვის რომ იქაც კონტრაქტორთან უკვე შესაბამისი კომუნიკაცია ქონდეს. დღეს მოვინახულეთ დაგეგმილი პროექტების ადგილები ბაკურიანში და მდებარე ტერიტორიაზე მინისტრთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთან ერთად გავიარეთ ის პროცესები, რომელიც აუცილებელი არის იმისთვის, რომ შეიძლება სწრაფად დაიწყოთ მშენებლობები და პროექტირებები იმ პროექტების, რომელიც დაანონსებული იქნა მთავრობის მიერ, და დარწმუნებული ვართ, რომ ახალი სეზონისთვის ყველა ის პროექტი, რომელიც გაცხადებულია, რომ დასრულდება.